ძალოვანები ამ დრომდე რჩებიან თელავის რაიონის სოფელ ართანეშის. ადგილზე ახლა სიმშვიდე ადგილობრივების ინფორმაციით ღამის განმავლობაში სოფელში დამატებითი ძალები არ შეუყვანიათ. ართანეს ტყეში გუშინ 2 ასეული ძალოვანი შევიდა. ართანა ლაფანყურიდან დაახლოებით 10 კილომეტრში მდებარეობს. ყველაფერი ერთო სიმშვიდე სიწყნარია. ვაჭიშობენ თუ ხელარა გზან პრემია არც დღესა. აქეთ ჩიქსნაი გამოჩენილა. ტურაულში არიან 2 ასეული, ავტომატებში არაფერი არაა.